მოგესალმები. აგა აბა როგორ ხართ? შემოძვირფასებო, როგორ ბზანდები? როგორ გიკითხოთ? ვაი. სკამერხსნა შევა. მოგეთ ახლა გამოვიდი ვანა. ხალხო. ნესვი კბილებს აყვითლებს? ესე იმამდენ ჯერმე? ნესვიო ჭამე? აი ესენი მქონდა კატასტროფული ფერი. გავიხეხე და ისევ ისეთი მაქვს როგორც თქვენ. ანუ მე არ მაქვს გაკეთებული ჩემი კბილები მაქვს. ანუ ფერი ჩენია. სისხლი ვიდინე, ისე გავიხეხე. და ისა, ნუ ისე ფერი მიიღო. ისეთი საშინელი ფერი აქვს ხოლმე. საღამო ნეს თუ შეჭამ თუ რა ვიცი. შენ სადაშ ჭამ? მე რამდენი? ო, მე არც ჭამ. იმიტომ რომ არ ვარ გაიგნესები. აბა, ყველას დილა მშვიდობ ისა. აბა, როგორ ხართ? როგორ ბზანდებით? როგორი დღეა თქვენთვის? დღეს შაბათია, ხო? დაიწყო ახალი სამუშაო კვირა. აბა, თუ ხართ მზად? არის ისეთი მიძმიდი სამსახურში სიხარული? უმეტესად სავსა ყველი საქმე აქვს. აი მე რა кайა წალი. რა ჩავისმო და რაც მოიყოლი. ლაპარაკი დავიწყე, სანამ კამერა ჩაივსებოდა. ხალხო, მოკლედ ეს სიტუაცია გვაქვს, რომ ახლოს მინდა იყოთ. ესეთი სიტუაცია გვაქვს, რომ წუხა საღამო სიკა იძახის, რომ ისაო. სიცხე მაქვს 38 და 6. ხო, და მეთქი რა, პირველ ვიფიქრე, რა თქმა უნდა, ვირუსი. ხო და არაო, არაო, ისაო, ძალიან წყელოდაო, დღესო და მზემ დამარტყაო. ანუ გძნობდიო, აი ეს როგორ მიხურდაო, ცხელი მქონდაო და აი აქედან წამოვიდეს, ცხელი მქონდაო და დღეს მე ძალიან წამალი ღამე ისიოჯებ ნახე, ეს ისხე და არ ქონდა. მეტყობა იმ წამალმა ხო დაუძია და იმიტომ ეხლა ისევ აქ 28. ხო და აი ეს დი შეიძლება მშვიდობისა გვაქვს. აიგა ძალიან დიდხანს ველოდებოდი დასასვენების დღეს იმისთვის, რომ რაღაცები მეყი და ბავშვებისთვის. ხო და ეხა რა ვიცი, აბა ბავშვს როგორ დაუტოვებ? ფიქრობდი იკას ევას დავტოვებდი და ჩვენ დავიდოდი მე და ბავშვები საყიბანზე. მაგათ აი ესეთი სიტუეიშენია, მოიცა ისე ვის დაგაყენე. კოფესი. გინდა? აა, ყავის კი არა. აა, შენ აგდეს კარგის. არა, ფერადო მისხი. კვავილები სულს ხარ ვაქვს, ხმე? მაისი აღიარება ძიას გამჭირდა რომ მეყავილები შეგნასავდა. გუშინ წავიდით ლიას რუმის ის ლექსები რომელსაც ინტერნეტში ხელი მიმიწვდა და ეს არის საოც. გადაიგია. მომეთი მეტრე პოეზია. ხო, ეძახობდნენ მისტიკოს პოეტ. აი ასეთი ამბავია ხალხო ჩვენთან და
ვინკრი ხავთ ესე შიგნი მესვიისი ოღონდ მინდა ისე ოღონაში იყო მესვი შენია არ შენი იყო მაგნეტები და რა გი არსენი მესვი რა და მოგი აა შეიძლება და მოგიძო მოდი აბა ზარმოეცო გუშინ დავჭამე რაღაც კენდიოთა აი გასულიო აი რაღაცნაირი გემოები დაკრავს, რომელსაც მე ვერ მივიღებ. ოდა, აი მიყვარს რა. მიყვარს მარაკა. ნაკლებს რა სამჩი. ერთ მომენტში ცრობის გემო ვიგზო მორჩა. მარტო კაქს თუ მიხვარს, მარტო კაქს ხედა, აი ეს მომენტია. აი ნახეთ რამდენია კიდე. მარა ხავე შოჭა მარა მინდა. არ კბილიანია. არ ცვიცი რა მინდა. არა ეს უნდა ჭამო და არ მინდა მაშინ. ეგეს მას ჩიქანა თქვა გუშ. რომელ? აი რომ შეწყვენი იყო. ოი, სულ. და გამოაყო ვიღაცამ ჩამოვარდა და ის ეს დავასხათ გემრიელი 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 კოფე. ჩემი ბაყა. ჩემი ბაყა ყურამ. ჩემი ბაყა ყურამ. შენ ხარ ჩემი ბაყა ყურამ. აი, მოდი, ჩემო კარგებოდა ძვირფასებო. ერთი ლუთმალა. აი ესეთი სიტუაცია აღარ შემიძლია ხალხო სახში ჯდომაი მართლა აღარ შემიძლია სახში ჯდომაი დღესადმე აუცილებლად უნდა დავიდე მე თუ მაგალითად ბავშვს ტანსაცმელს ვერ ვუყიდე იმიტომ რომ თითხანსევას ვერ დაუტოვებ იკას სადმე ბიბლში მაინც უნდა სადმე მაინც უნდა დავიდე აი უბრალოდ აღარ შემიძლია სახში ყოფნა აი ვიცი ვინ ხარ ჩემნაირი მე სახში ვხდები აღარ შემიძლია ერთი დღე ორი დღე კი მარა. რა ვიცი მე მეგონა რომ რამე ვირუსი ხარ ხო ძალიან არის ვირუსები მოდებული. კორონაც და ყველა. ვირუსი არაო ვიცი ზუსტად რომ ზემ დამარტყაო. დაახტერა რა თქმა ვაკაია ცოტა იმწამოვნა რაღაცა ცოტა იმუშავა იმ რა აი აი ეს აი ვაფშე მიქონდა სადღა და რა თავ ძამ იოთო თავ ეს სამაგის ლიერი ყოფილი ან გაანახე მუშაობს პარაციტამოლი მაგრამ მეც გაკვირდი ხაინე გუში რომ მომიტანა ბიჭმა შაურმა ჩანთა სუკა იყო. კი. ო. ეგას ვაკვირდება ჩანთა რომ მანქანით იყო. ნუ. ჩანთა ეშრება თხოლმე იმაზე რომ შეხედას. ო, ძალიან ის ხერ. პერი, მერე წვი მაში რამე შეესხმევა და ეგ. მე ეგარი. და ყველა შენს გარდა იკა ჩანთა დაკეცილე. აი მოდელა ჩანთა რა და. ო, ყველა. სულ ყველას მაგას დავაკვირდი ხა იგიც ხო მანქანით იყო. მე და ხალხი ნერვებს თუ შეიძლება აუ გატიპი ხო იცი ხომ მოვიდა და
ისაო რა ქვია? მომცა შაურმები, დამიჯირეო. აა რამდენი შეკვეთა მიქონა შენსავი და ცოტა ამოიღო, მე ისეს ეს არის ჩემ თვითონ ფრიები შეუკვეთე და მოძია. ა დამიჯირეო, დაბაჭერინა ეს და თავინჯერ ჩემი მეგონა. მე ჩემი ამოალაგა, მე ვფიქრე რომ ესეც ჩემი და ისიც ფრი ცალკე ჩადეს, მე კი შაურმა ცალკე. მე ისიც ამ ჩემთან. რა საქმე? ხო და რაღაცა. აი, რა მე მე უმაღლეს შეფასება ყოველთვის. თუ არ მეუხეშა, არ რაღაც აი ერთიოჯერი ყოლა ისე თვალი თუ აღარ გათვალიერებენ, ჩაგათვალიერებენ, აი ანეგეთი რამე თუ არის, ყოველთვის მაღალ შეფასებას უწერმე. მე კაი შეფასება აღაზოს არ მოქმნება. ნუ სპილაც საუბარი არის. აბა ხელი მოკიდე როგორ არის ცხელიო რომ ეტყვი. ნუ ახლა მე ვერ გავწერდი ეს ის ხაში. ანუ ისი რა არის თავიდან ზოგი თავიდან ძალიან მიშლის ნერვებს. აი აი გაზის იმენა გირეკავს გირე აა აუ აი რაღაც. ხო და აი ძედად ქალები არიან. თუმცა ის კაცი გახსოვს ამ დღეში ყო მაშინ ხამერო ვიყავით მე და შენ. ეხლა მაგრამ ისე ლაპარაკობდა მე რო არ მომელბო გული. აი მე თი დღეს დავიწყეთ აი ქალებმა რო ვიცით რა. აუ ხსენი განუმარტე რაღაცა მე გაიგო ტიპოთ რა აი მე ისეთი გაბრაზებული ხო მე კი არის ჩუბო მე. კაროჩე მაგის მე პირველ რომშად გავაფუჭეთ ერთი მაგის მე მე არ შეკვეთე ყველა რაი აი არც ერთ არ არაფერი არ გა წელია ყველა ძალი თმომდებ შარს თორე ის და კაი კაცი იყო ის კაცო იმას და ის კაცია მართლა საერთოდ იმენა და ის ისეთი მიუტარეთ რა ვიცი ძლიერს ვიპოვებ იქ ვაკეში ჟვანიას ხუჩაზე ძლივს ვიპოვებ ძლივს და ხინკალი იყო და ქაბაბი და რომელიღაცას გაზურა ძირიო იქამ რომ მივეწერიო ალბათ ქაბაბს რა ვიცი ხინკალსო წვენს დაიღრევოდა და ჩუგრუმელებს ვაიმეო ისა თვითონ იყო ჩამოსული 111 სარგზე მარტო ის მითხარო მოდი აი ხა მარტო მე ვერავიტანო და ძლია თავზე ნუმატარებ ამ და აი ეს აი მას მაჩი სამი არიტიდი ხო მომატარა თავზე დამტრეული ბურები ხოდა ისა არაფერი არ გქო უბრალოდ ამატანინეო გითხრა აი მე ზოგი შეკჭა უნდა ეხლა ცოტა რაღაცა რო ყოფილი არა ამდენი 200 ლარ ამდე ქონდა შეგვათილი აი მე სუფრა ქონდა ვადრიგან მიგვსით და ხინკალი და ხაბაბი დიედი დიედი ხა მომეო ამბობს. ერთი დედას დანიშნე შე. მამა. ამიყარეო. მე ამაზენა ჩავი დედა. ამაზენა დედა ხა წამიყარეო. შევა ფარაკი და აყარე საქმე და პარკის დარეშე. სიარულზეც ეგრე იყო, ამ ახო გვიანი სწავლა სიარული. თიც გაიშვერდა მიყავდა იკას მიმართულების. ხარ აი კაცო ხა შეძრულა ყარაკებია მე რომ თვითონ თუ ხა შეძრულა ყარაკებია მაგარია ძირა ფათო ფათო რატო ხარ ეგეთი საყვარელი ხალო რატო ბესოქს მოვიტანე ხმამ ჩემ ასლარიანი მაგავა ფოტო აქვს რა თქმა ბესოქს ასლარიანი აი არა ფურზე არ ამქონდა და მიუტანე
Ali yari iyi de bu. Neyse, mitzke de yine. Çeviz gömdüler ya. Nesin? Nesin ama baskı zeynep. Ama ya, mitzke. Ayşem, sadi kaşarcı. Ne deyorsun? Zada ayda uçağız nesli de çamoduz. Mes mokla gel. Satavlik deme tünobilma blogerma. Kumari, mutladi şevle çobistuz akuta. Rastas kunuk şey mi dedi? Rastas kunuk blok. Zes nuagina. Zemden varsa da. Burada izgâlı çok önemli bir şey yapıyor. Bir gram zindiranıyor, metin kemiği var. Öbür ya. Skotajuriz, tris saati, sukolotuz anı, kamunaklis çemkoviz, gada sukolotuz giyer. Şuna sadece magari, maşkundu da sasla. İspanç. Nakot da gizmi mi yapıyorsun? Aynen. Bağış tu da ito, tuhan tane de spot yemedi da. Bağış adı orada ito. Bakalım, adı şey yapayım. Tamam, orta da izinez maşin zari. Rekit sakma. Taksi. Baltik. Ja ne znam. Evo na pisici. Evo na cura, pa ja. E, što ti bolje da ho? A. Čaj to ho? A. Roger, da taj met, da tu e. Roger. Čem dam sa hoće. Ja se tles is მაგრამ ასე წელი გავიდა უკვე. შენ წარმოედგინე თამაშს შუებს, რომელიც ემანა კლავს ტელეფონს. და თან წავიდა და მე ტუალეტში მოკვდა. მოკვდა ტელეფონი, ა. დოა. ცუდად მე. მოდო. აბა. რომ ვეხები. Germán de Kio nem ott kell, de Dekla Marcika nem ott kell. Mamas vagy külön? Rá? Mamas. Mamas volt rá jó, be. Umbra, no, te rondás övek a Dekába. Dám mu zrak obě Ecco il camo, vedete qua. Mm. Ah, la tunda.
ბაზარში კი არ გამიზამდე. ეს Thank you.